Stars. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვთამაშობთ. დღეს ამ ვიდეოში ვითამაშებთ Brawl Stars. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვთამაშობთ Brawl Stars. გადახლდა Brawl Stars-ი, გავანახლე, ავიღე ეს ბლიკები. გამოვიდა ახალი Brawler დამიანი, მალე გამოვა. ესე იგი, უნდა გამოვისულიყვნენ დავიანე ჩავიწერე, დავიანე სტარ ნოი და ბოლტი. ბოლტი არის ტანკი, რომელიც უნდა გახდეს სუპერ ბრაულერი, დემიანი არის მუსიკოსი კაცი და სტარ ნოი არის გოგო მფრინავი. და დღეს ვიყიდი ერთ რომელიმე ვანგას სკინს, რომელიც მომეწონება. შევიდეთ, აი აქ არის სკინები და მოკლედ დავიწყეთ მეგობრებო, ორ წამს დავასტოპებთ. მეგობრებო, დღეს გავაკეთებ აი ამ ბიბის, ან ამ ბელის, ან ამ ბულის სკინის განხილვას, მაგრამ ყველაზე მეტად მომეწონა. ლიზი, მოდი ჩემ დას ვკითხავ. ბრაულერია? ჰა? არა, ჯერ თროფი როაჩი არ გამოსულა. მოდი ჩემ დას ვკითხოთ, რომელ სკინს ავიღებ. პროსტა ვკითხავ თორე ისე მაინც ჩემი გემოვნებით ავიღებ. და გავტესტავ. მინდოდა რომ სკინი და ამათ სახელები გავაგეგოთ და პატარა ვიდეო რო არ გამოსულიყო რა. ლიզ, რომელი სკინი ავიღო ამ ოთხიდან? მიესალმე ჯერ ხალხს. გამარჯობათ. მეგობრებო, გამიწერთ არკვი და ლაიქეთ. ხო, ყველაზე კაი ბიასია. ბია არ მომწონს. რომელი ავიღო მითხარი? ყველა ყავს მედან ბრაულერი? ბრაულერი ყველა მყავს. შუა მომწონს. რომელი? ესა? არა. ესა? კი. იმიტომ რომ მე ეს სკინი მაქვს. და რავი არ მომწონს. მეგობრებო, ლიზს მაინც არ ვეკითხებით, ამიტომ ამას ვიყიდი. რომელს? აი ამას. ბიას. ბიას. და დავრიდოთ. მეგობრებო, მე გავაკეთებ ჩემ ამ ახზე ერთ ჩავსდრობს გავხსნე, გაგვახსნე ლიზი? ხო. გაგვახსნე ეს ლის აკაუნტის განხილვას, ყოველ ერთ წელს ვაკეთებ აკაუნტის განხილვას, მერე ჩემსაც გავაკეთებ, ეგ ერთ წელს ჩამოვიტანე, მერე ისევ ლისას, მერე ისევ ლისას გავაკეთებ ერთ წელში, მერე ისევ ჩემსას გავაკეთებ ერთ წელში და ასე იქნება, ხო? დაიქოქა, დაიქოქა. ხო. ლიზი ხო, დაიქოქა. ლიზის არხიც გამიწერეთ, ჩემი არხიც გამიწერეთ, ლიზის რა გაქვს კიდე შენ? ინსტა პეიჯი. ინსტა ფეიჯიც გამოიწერეთ, ლიზ პეიჯი არა პეიჯი. ფეიჯი, ლიზის კიდე რა გაქვს? თოკ. ლიზის ტიკტოკი, ჩემი ტიკტოკი, ჩემი ინსტაგრამი, ჩემი იუთუბიც. რაღაც მოთაბო სჭირდება, იცი? ჰა. მოთაბო. იართაგვა, მე ვანახებ ხოლმე ჩემ ტიკტოკს. თან მე ხო ახალი სახლი. ვაიმე, გასიდავრედე მე დებილმა. ე წავაგებ ამ ხალხს, მაგრამ გასი ათასების დაკლება არ მინდა დღეს ავქაჩე. როგორც იცით, ავქაჩე 770-ზე ვინ? სპაიკი. მე აქ ამ ზედმეტ ბრავლერებში ძალიან პატარა ბრავლერი ვარ, ამიტომ ნიტაში სქვიკი გყავს? სქვიკი არა, სქვიკი არ მყავს. მაგრამ ბევრი მყავს სქვიკზე კაებიც და სქვიკზე ცუდებიც. რა იყო რომ? მე მგონი ლიზს არავინ არ ყავს, 40 და რაღაც ბრავლერი ყავს. 42. აუს. რამდენი? არ ვიცი თუ კერტლი გქონდა. აუ დაუწი ცოტა რა მეგობრებო. ოკეი, არ შემიჩნიოთ. დაუწი რა ნაგლო ცოტა. მოვაყუმარებ და მოვალ. მოვაყუმარებ და მოვალ მეგობრებო, დაგიბრუნდებით. მოვაყუმარე და დავაწევინე მაინც. თვითონ იმხელა, ანუ სახეს არ ვაჩენ ხო და ვერ განახებთ მაგიტო რომ იმხელა ლიზი რო იცოდე. ანუ მეგობრებო, სიმსუქნით და რამე არა ხო? მაღალია ხო. მე ახალი რუბრიკა უნდა დავიწყო, მაგრამ ძალიან მოგეწონებათ რა. და თუ არ გამომიწერთ მაგ რუბრიკის მერც, არ ვიცი რა ვქნა. აი მეგობრებო, თქვენ ეხლა რამდენი გამომწერი გყავს? 31 და გათამაშებას ვაკეთებ. 31? კი. ხო, რა თქვი 30-ზე მიყვანოთ რაღაც დადებული გათამაშებთ რამეებზე. მეგობრებო, ჩემ ძმა თუ ავა 100 გამომწერზე მე მთელი საქართველოს წინაშე ვდებ პირობას, რომ გიორგის, მართალია ეხლა ძალიან ქული იუთუბერი არ არის, მაგრამ აი პატარა იუთუბერია და მინდა რომ გავახალისო. აი ერთ, რავი, რა სურვილი აქვს არ ვიცი. ერთ ძალიან რთულ სურვილს. აი ძალიან რთულს ავუსრულებ. მეგობრებო, და სახესაც გამოვაჩენთ, თუ ისეთი სურვილი იყო, რომ სახის გამოჩენა დაგვჭირდეს. მეგობრებო, არ დაგვჭირდება სახის გამოჩენა, მაგრამ აი აუ არა, მე ეგეთი სურვილი მინდა, თამაშზე არ მინდა. ოღონდ მე სახის გამოჩენაზე არ მინდა. მე მაქვს ასეთი სურვილი, ლიზი, რომ მიყიდო ბრაულ პასი, მაგრამ მიყიდეს თუ არა არ ვიცი. მან ნახე რა ღირს. ბრაულ პასი ღირს 21 ლარი. და ოღონდ პლუს თუ მიყიდი უფრო კაი იქნება. მეგობრებო, გთხოვთ ამიყვანეთ, რომ სერიოზული ბოქს ოპენინგები შემოგთამაშოთ და თუ მიყიდის და მაშინ იცი როგორ უნდა იყიდო? როგორ? კარტა არ გაგდა. კი, უკარტოდ ვიყიდი. ფული უნდა ჩაერცხო ბრაულ სტარსში და მარტივია რა ვიცი. კაი. მეგობრებო, ბრაულ პასი მაგარი ოღონდ 100 გამომწერზე თუ აიყვანს სექტემბერში. აუ სექტემბერამდე ვერ არა, ცოტა დრო მომეცი. სექტემბრამდე იცი რამდენი ხანია? სკოლის საყიდლები რო დაიწყება, მაშინ 21 ლარს ჩემი ყვლაბიდან, ჩემი ხელით გადმოგცემ და რავი თუ გინდათ მეგობრებო, ამიყვანეთ და მერე გავათამაშებ მე ერთ ძალიან უმაგრეს სიგიჟე 300 ჯემიანს კინს თუ დავაგდებ, მართლა გავათამაშებ და კიდე აკაუნტს გავათამაშებ, აი ამ აკაუნტს. მთელი საქართველოს წინაშე ვდებ ამ პირობას. მეგობრებო, ჩემო გამომწერებო, ყველას გამაწერთ ბებიების ტელეფონი, ბაბუების ტელეფონი, ყველა გამაწერეთ შიგიჟე ოპენინგი. მეგობრებო, ეხლა მოვკვდი ისეთ რაღაცა მეტყვა, მაგრამ საღოლ, საღოლ. გამოიწერეთ. ო, მაგრამ ამას კიდევ ერთი ის სჭირდება შენგან პირობა. მიდი. აა ხო რა, შენი გამომწერებმა უნდა იყო ჩაღონი. რაც მალე ავალთ. 100 გამომწერზე შეიძლება გაიზარდოს თანხა. შეიძლება. შეიძლება. მეგობრებო, აი ორი ბრაულ პასი რომ მიყიდოს ყველაზე მაგარი იქნება. ერთ გავათამაშებ, ერთ ჩემთვის დავიკავებ და მაგარი შიგიჟე მოიხოდება. ორი ბრაულ პასი მეგობრებო, ავიდეთ. მოდი ახლა გავაგრძელებთ და განახებთ გასრულებთ რაღაცებს. და აგდეთ ეს სკინს. აი, აბა ვნახოთ გასრულა. გასრულა საკმაოდ ლამაზი აქვს. ლურჯი გასრულა აქვს რაღაცნაირი. მოკლედ ასე თუ ისე კარგი სკინია, მაგრამ ამაზე კარგი სკინებით მინახავთ. მეგობრებო, გაიგეთ რაც თქვა. ოპა, გაიგეთ რაც თქვა. გაიგეთ მეგობრებო რაც თქვა. მოდი ხარ პროფილს გახსნის მეთქი. რაფაელოს პროფილი გახსნა. ხო, მომიტანე. მეგობრებო, რაღაცაზე მე ერთ ვნახოთ აბა როგორ იქნება. მეგობრებო, ამიყვანეთ. ბრაულ პასი, ბრაულ პასი. ორს თუ მიყიდეს ყველაზე მაგარი იქნება. ოპა, ეს ერთი. მეგობრებო, ხმები არ შეიმჩნიოთ. კარგად მეგობრებო, ნახვამდის დალაიქეთ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, ლიზის ჩემ ვიდეოს კიდე ერთს დავდებ ხვალ, მოიხოდოს ეს არხი, მიყიდეს Brawl Pass და დაიდებე დღეს აქაც ან დღეს ან ხვალ და კარგად აიყვანეთ ეს ვიდეო ზუსტად 100 ლაიქზე თუ ავალთ.. და მოიხოდება შემდეგი ვიდეოებიც. კარგად. და მეგობრებო, გამოიწერეთ, ასე მალე ავიდეთ..